나도 됐지. Vou até cá sobre a tua produção, mas eu vou te dizer que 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 eu vou te აღაზიაში უკანაუთხე მის მეორე უფრო ხშირად ვაქცევხოლმე პროდუქციის ადიანობას ყურადღებას. ყველგან აბსოლუტურად იყიდება გენმოდიფიცირებული საქონელი, ამიტომ კითხვას არც აქვს აზრი, იმიტომ რომ ისედაც იცი და არის და როგორია. რაც შეეხება ვადებს, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვამოწმები, იმიტომ რომ არ არის სასურველი ვადაგასული საქონელი შეძენა. მე არ შეხვედრია ესეთი პროდუქტები, რომლებიც იქნებოდა ვადაგასული, ხშირად არც მიწევს ეგეთი პროდუქტების კითხვა, ამიტომ არც ვაგვირდები და არ მაქვს ესეთი ინიციატივა, რომ დავაკვირდე ეს პროდუქტი ვადაგასულია თუ არა. გენმოდიფიცირებული პომიდორი როდესაც ვიყიდე, ნუ როცა ვნახე, რომ ეს არ ვარგოდა და არ იჭმებოდა, ამიტომ გადავყარე. ჩვენ ბაზარში ან მაღაზიაში მოხვედრობთ, დარასოდეს არ ვიცით საიდან არის პროდუქცია შემოსული, არის გენმოდიფიცირებული ვარა, მაგრამ ძალიან გვაინტერესებს ზოთ იყოს მითითებული გენმოდიფიცირებულია, თუ არა ეს პროდუქცია, რადგან ვაჭმებ ბავშვებს, მოხუცებს და გვჭირდება ჩვენ ჯანმრთელობა, რაც მთავარი. ვადაგასული პროდუქცია ძალიან ხშირად არის მაღაზიებში, არავინ არ ამოწმებს, იმ წუთას თუ არ შევამოწმეთ, არის რომ გაფჭებული და უარგის პროდუქცია მიყვარს სახში და ვცდილობ რომ უკან მიოპოვო ყოველთვის. ყოველთვის ვამოწმებთ პროდუქციის ვადებს, კლიენტიც კითხულობს რა თქმა უნდა. იმ შემთხვევაში თუ მოკლე ვადა აქვს, უკან ვაბრუნებთ დისტრიბუტორების, გვაქვს მაგის საშუალება რომ შეგვიცვალოთ. ხო და ყოველთვის ვცდილობთ რომ ვარგისიანი პროდუქცია გავყიდოთ. ხონდა შემთხვევა როდესაც ვიყავი ბაზარში, ნუ მივედი კაცი ყიდე პამიდორს და ვუთხარი რომ ნუ ეს პამიდორი რა აღერს რაღაცა როგორია, რამდენი ხნისა, რამდენი ხასი ვარგებს რაღაცა და ვიყიდე ნუ რამდენიმე კილო წამოვიღე სახლში და როდესაც გავჭერი ეს პამიდორი შეიძლება იყოს მკვახე, საშინელი რაღაც დავიმართა. არწყში შეყავთ სხვადასხვა ასე ვთქვათ მინარევები რომ გახადონ ის უფრო წითელი, ან უფრო დიდი გახადონ, რომ გასაყიდათ უფრო კარგი იყოს და ასე ვთქვათ უფრო ძვირადაც გაიყიდოს ფაქტურად. პროდუქციის მიღების პერიოდში მოწმდება ყველანაირი ვადა მიღებისან, გამოსვლიდან და გასვლიდან, შენახვის ვადა. კლიენტიც ინტერესდება ამით, ამოწმებს ვადას. Ну, магис вади შემოწმება იქით არჩეს მოტანილი პროდუქცია, ვისაც მოკ პროდუქტი, იბრუნებს ვადაგასურს, ყველაფერს. Თუ არ მიეკ ჩვენ ვანადგურებთ მას და გაყიდვაში არ ვაწარმოებთ.